უკვე ცნობილია 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები. შედეგები დღეს განათლების მინისტრმა ხატია დეკანოიძემ ბათუმში შეაჯამა. ოფიციალური მონაცემებით 34.431 დარეგისტრირებული აბიტურიენტიდან სტუდენტი გახდა 24.501. დეკანოიძემ აღნიშნა, რომ გამოცდებმა ექსცესების გარეშე ჩაიარა. მისივე განცხადებით ამოქმედდება ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 და აბიტურიენტებს გამოცდების ჩაბარება წლის ნებისმიერ დროს შეეძლებათ. უკვე გამოქვეყნდა იმ სტუდენტებისიაც, რომლებმაც გრანტი მიიღეს. პრეს კონფერენციას მაღალი ქულების მქონე სტუდენტებიც ესწრებოდნენ. წელს 24.501 აბიტურიენტი გახდა სტუდენტი. დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71%, რაც შარშანდელ მონაცემებს 5.3% აღემატება. წელს 900-მდე უფრო სწორად აბიტურიენტმა მიიღო სრული 100%-იანი გრანტი. დაახლოებით სახელმწიფოს მიერ 12 მილიონამდე გამოყოფილი თალბოთ სახელმწიფო გრანტისთვის. წლევანდელი წელი ჩემთვის საკმაოდ დაჭირთული იყო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ღირდა ამდენი მუშაობა, იმიტომ რომ ავიღე 100%-იანი გრანტი და მოვხვდი ჩემ საყვარელ უნივერსიტეტში, ეს არის ივანე ჩავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჰუმანიტარული მეცნიერებების ფაკულტეტი და ვფიქრობ, ამ წუთას ვარ ძალიან ბედნიერი და ვფიქრობ, რომ ეს წლევანდელიდან დაწყებული ყველაზე ბედნიერი წელი იქნება ჩემ ცხოვრებაში.